კარგი, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მინდა რამდენიმე სიტყვა თქვა იმ სასამართლო პროცესების შესახებ, რომელიც მიმდინარეობს დღეს საქართველოში. გუშინ იცით, რომ გაიმართა ზურაბ ჭიაბერაშვილის და ვანო მერაბიშვილის სასამართლო პროცესი. მე ვესწრებოდი მას და ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შემიძლია თქვა, რომ რომ არა დაპატიმრებული ადამიანები, რომ არა მათი ახლობლები, ეს არის ნამდვილი კომედიური წარმოდგენები, იმიტომ რომ არავითარი კავშირი ამას სამართალთან, არავითარი სამართლებრივი საფუძველი არ აქვს და ვფიქრობ ყველასათვის ცხადია, რომ ერთადერთი მოტივი, რომელიც არსებობს ახლა ამ ეგრეთ წოდებულ სასამართლო განხილვებზე, არის მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური მოტივი. თვით ის ფაქტი, რომ იმდაგვარად იქნა მობილიზებული სასამართლო კორპუსი ქუთაისის, რომ მხოლოდ ერთი მოსამართლე განიხილავს ხოლმე ყოველთვის ყველანაირ აპელაციას და ეს არის მოსამართლე გურული, ცხადად მეტყველებს იმაზე, რომ წინასწარ განსაზღვრული არის ამ სასამართლო პროცესის განვითარებაც და საბოლოო განაჩენიც მასზე. ეს რომ იყოს მხოლოდ ერთი პროცესი, შეიძლებოდა კიდევ თქვა, რომ ის არის რაღაც იზოლირებული ინციდენტი, მაგრამ ამავე დროს მიმდინარეობს, იცით, თავდაცვის ყოფილი მინისტრის ბაჩო ახალაიას წინააღმდეგ სასამართლო პროცესი. ზოგადად ალბათ თქვენთვის ცნობილი არის, რომ შედგებოდა რამდენიმე ეპიზოდისაგან მისი საქმე და მათ შორის პირველი სასამართლო განხილვა დასრულდა ბაჩო ახალაიას გამართლებით. თუმცა მეორე სასამართლო, რომელიც ეხებოდა ეგრეთ წოდებული სპეცრაზმერების წამების ფაქტს, ასევე დასრულდა ერთი თვის წინ სასამართლო განხილვები და დღემდე სასამართლო არ გამოდის და არ აცხადებს განაჩენს ამ საქმეზე. ეს არ გახლავთ რთული საქმე, თვითონ განხილვების მიმდინარეობამ დაადასტურა, მე ვფიქრობ, მთელი ქართული საზოგადოებისათვის, რომ ეს იყო შეთითხნილი ბრალდებები, კერძოდ ჩვენ ვნახეთ, რომ თითქოს და ხერხემალში გადამტრეული სპეცრაზმელები სულ რაღაც რამდენიმე დღის შემდეგ, როგორ იმყოფებოდნენ ანტალიაზე და მათ ნამდვილად არ ეტყობოდათ ან რაიმე სახის წამების, ან ჯანმრთელობის აი ესეთი დრამატული დაზიანების კვალი. და აი ამ საქმეზე მოსამართლე არ გამოაქვს განაჩენი. მე მაქვს საფუძვლიანი ვარაუდის შესაძლებლობა თქვა, რომ მოსამართლეზე ამჟამად მიმდინარეობს არაფორმალური ზემოქმედება იმისათვის, რომ ან მიიღონ ისეთი გადაწყვეტილება მიაღებინონ, რომელიც ხელისუფლებისათვის არის მისაღები, ან და უსაშუალოდ გაიწელოს ეს პროცესი და ყველა ვადები მთლიანად იქნეს გამოყენებული იმისათვის, რომ არ გამოვიდეს განაჩენი ამ საქმეზე. ამავე დროს მესამე საქმე დაიწყო ბაჩო ახალაიას წინააღმდეგ. ეს არის სრულიად კურიოზული საქმე, იმდენად რამდენადაც ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს სასამართლო დარბაზში ვნახოთ კრიმინალური ავტორიტეტების, კვლელების და დანაშაულის ჩამდენთა ალიანსი პროკურატურასთან და ეს ალიანსი მიმართული არის ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ და ქართული სახელმწიფოს იდეის წინააღმდეგ. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ ჩემთვის არის ცნობილი რამდენიმე გარემოება არაფორმალური ზემოქმედების მოსამართლეებზე, რათა მათი მხრიდან არ იყოს მიღებული სამართლიანი გადაწყვეტილება. ეს გადაწყვეტილება ყველასათვის უკვე არის ცნობილი, ყველამ ძალიან კარგად გაიგო, რომ ბრალდებები რაც შეეხებოდა რაღაც მანიაკალურ ტოლვებს ბაჩო ახალაიასი, რომ დაეხოცა, დაემტრია ადამიანები, სიცოცხლეს გამოესალმებინა პატარა ბავშვები, ეს ყველაფერი აღმოჩნდა ბლეფი. სამივე სასამართლო განხილვამ კარგად დაადასტურა, რომ არავითარი ბრალეულობა ამ ადამიანის წინააღმდეგ არ არსებობს და ეხლა უბრალოდ ხელისუფლებისათვის პრესტიჟის საკითხი არის, რომ არჩევნებამდე ან იყოს მიღებული ერთ-ერთ საქმეზე მაინც გამამტყუნებელი გადაწყვეტილება, ან და როგორმე მოახერხონ, რომ გაწელონ ეს პროცესი უსაშუალოდ, გადაიტანონ არჩევნების შემდეგ. იმიტომ რომ ისინი ფიქრობენ, რომ ამ საქმეებზე ბაჩო ახალაიას ბრალეულობის გაქარწყლება პირდაპირ დაუკავშირდება მათ ელექტორალურად და შეუქმნის ელექტორალურ პრობლემებს მომავალი არჩევნების წინ. აი ეს მინდოდა მეთქვა ბაჩო ახალაიაზე და კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა თქვა, რომ საქართველოში 2004 წელს, 2005 წელს სრული ჰეგემონია არსებობდა ქურდული სამყაროში, განსაკუთრებით ეს გამოიხატებოდა ციხეებში, ეგრეთ წოდებული ოფშიაკის შეკრების გზით, ქურდული ხელფასების გადახდის გზით
არაკეთილსინდისიერი საჯელახსოვრების სისტემის წარმომადგენლებისათვის მაყურებლების ინსტიტუტის საყოველთაოდ გავრცელების გზით ყველაფერ ამას დაუპირისპირდა მაშინ ქართული სახელმწიფო და ამ შემთხვევაში პერსონიფიცირება ხდება ბაჩო ახალაიასთან, თუმცა ძალიან ბევრი კეთილსინდისიერი ადამიანი იყო, რომელიც იბრძოდა იმ ჭირს, რასაც ქვია ქურდული სამყარო და კრიმინალური სამყაროს დომინაცია ჩვენს ციხეებში. ეხლა დღეს ქურდული სამყაროს სახელით გასამართლება სახელმწიფო чиновникების მიმაჩნია, რომ პირდაპირ არის მიმართული ქართული სახელმწიფოს დასუსტებისაკენ, ქართული სახელმწიფოს იდეის წინააღმდეგ. კითხეთ. პირველ რიგში ის ნაბიჯი, რაც დღეს ხელისუფლების მხრიდან იქნა გადადგმული, ის პროტესტი, რომელიც გაიგზავნა რუსეთის ამგვარი გადაწყვეტილებების წინააღმდეგ, ისევე როგორც რამდენიმე მინისტრის განაცხადი და დაგმობა ამ ფაქტის, მიმაჩნია, რომ იყო სწორი ნაბიჯი და იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლება დგამს სწორ ნაბიჯებს, ჩვენ ნამდვილად არ ვართ ჩასაფრებულ პოზიციაში, რომ ნებისმიერი მათი ქმედება გავაკრიტიკოთ. ასევე ჩვენ ამ პრობლემას უნდა შევხედოთ არა მხოლოდ ამ კუთხით, რომელზეც თქვენ ბრძანეთ და არა მხოლოდ კონკრეტული ადამიანების კომენტირებით, არამედ ჩვენ ამას უნდა შევხედოთ უფრო ფართოდ და უფრო ფართო ხედვა კი გულისხმობს იმას, რომ რუსეთი დღითი დღე და ეს ჩანს როგორც პუტინის, ასე ლავროვის, ისე მედვედევის განცხადებებში ყველანაირად ცდილობს პოსტსაბჭოთა ინტეგრაციის პროცესის დაწყებას და განვითარებას. ეს ასე არის და ამას მოწმობს როგორც შეშფოთებული განცხადებები ჰილარი კლინტონის გასული წლის დეკემბერში, ასევე სულ ახლახანს ევროკომისრის შტეფან ფულეს განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთი ზეწოლას ახორციელებს იმ ქვეყნებზე, რომელთაც სურთ ევროპული ინტეგრაცია და რომელთაც არ სურთ ევრაზიულ კავშირში განიხილონ თავიანთი მომავალი. აი ამ ფონზე უპასუხისმგებლო განცხადებები ქართული საგარეო პოლიტიკური კურსის არმენიზაციასთან დაკავშირებით და გაიდეალებასთან იმ გადაწყვეტილებების, რომელიც ჩვენმა მეზობელმა ქვეყანამ მიიღო, მე ვფიქრობ, რომ ნებს ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს, საერთოდ თუ დავაკვირდებით, რამდენიმე წელი არის უკვე და განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც საქართველოს ჩატარდა ნატოსთან დაკავშირებული რეფერენდუმი, რომ პრაქტიკულად დისკურსი, პოლიტიკური დისკურსი აღარ არსებობდა იმის შესახებ, რა მიმართულებით უნდა განვითარდეს საქართველო. გარდა რაღაცა მართლა თიძე ჩამოსათვლელი ორივე პოლიტიკური პარტიისა, არავინ არ აყენებდა კითხვის ნიშნის ქვეშ, რომ საქართველოს გზა უნდა იყოს თავისუფალი სამყაროსკენ დაახლოების გზა, რაც თავის თავში გულისხმობს როგორც ნატოში ინტეგრაციის პროცესის გაღრმავებას, ასევე გულისხმობს ევროკავშირთან შემდგომ დაახლოებას. აი ეს დისკუსია, რომელიც გაიხსნა სულ რამდენიმე კვირის წინ და მისი ინიციატორი იყო ბიძინა ივანიშვილი და ის აკეთებს განცხადებებს ევრაზიულ კავშირთან დაკავშირებით, რომ საქართველო აკვირდება ამ კავშირს, რომ საქართველოს აქვს ინტერესი ამ კავშირის მიმართ, რომ შეიძლება ეს კავშირი აღმოჩნდეს ისეთი, რომელიც შემდგომ შესაბამისობაში იქნება ჩვენი ქვეყნის გრძელვადიან ინტერესებთან და ჩვენი ქვეყნის ადგილის განსაზღვრასთან თანამედროვე მსოფლიოში არის ძალიან დამაზიანებელი, იმიტომ რომ შეუძლებელია ერთმანეთს შეეთვისოს ერთის მხრივ ევროკავშირისკენ სვლა, ნატოსთან დაახლოება და მეორე მხრივ ევრაზიულ კავშირში ინტეგრირება. ეს ძალიან კარგად გამოჩნდა სომხეთის მაგალითზე, როგორც კი სომხეთმა გააკეთა განცხადება აი ამ საბაჟო კავშირის შესვლასთან დაკავშირებით, წამსვე მას მოჰყვა ევროპული ლიდერების მხრიდან განცხადებები, რომ ეს არის ის გზა, რომელიც სომხეთს დაუკეტავს პერსპექტივას ევროკავშირში გაერთიანების და ევროსტრუქტურებთან დაახლოების. ამიტომ ერთის მხრივ ჩვენ ხელი მოვაწერეთ ქართულ ოცნებასთან ერთად საქართველოს პარლამენტში ერთობლივ დეკლარაციას, რაც ჩვენი საგარეო პოლიტიკური ორიენტირების შესახებ ჩვენს პოზიციას გამოხატავდა და მე ხმამი ვეცი ამ დადგენილებას.
და ეს არის კარგი, როდესაც რიტორიკა ასეთი არის, განცხადებები არის ასეთი, მაგრამ მეორე მხრივ სულ უფრო და უფრო ხშირი საუბარი იმაზე, რომ საქართველოს შესაძლოა მოიაზროს თავისთავი მომავალ ევრაზიულ გაერთიანებაში მეტყოლებს სრულიად საპირისპიროზე. ასევე როგორც ისი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კომისიის თავმჯდომარე ბატონმა ვოლსკიმ გააკეთა განცხადება და თქვა, რომ ქართულ ოცნებაში არიან სხვადასხვა ადამიანები, რომელთაც აქვს სხვადასხვა დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ და ეს სრულიად ცხადი არის იქ. რესპუბლიკურ პარტიას მაგალითად ირაკლი ალასანიას გაერთიანებას კიდევ რამდენიმე ადამიანს აქვს კაფეოდ გამოხატული პოზიცია, ამავე დროს ჩვენ სრულიად ცხადად ვხედავთ, რომ არიან ადამიანები, რომლისთვისაც აი ეს ევრაზიული გზა არის უფრო მისასალმებელი და ისინი ცდილობენ ამ მიმართულებით, რომ საქართველოს გადგას ნაბიჯები. სხვა არაფერი ევრაზიული კავშირი არ არის, თუ არა რეანიმირებული საბჭოთა კავშირი, ასე უწოდა მას ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკურმა მდივანმა და ეს არის სრულიად ცხადი, რომ ხდება ახალი ტიპის პოსტსაბჭოთა სივრცეზე ახალი ტიპის დომინაციის ცდილობა რუსეთის მხრიდან. ეს შეეხება როგორც სამხედრო საკითხს, ეს შეეხება პოლიტიკურ საკითხს, ეს შეეხება რა თქმა უნდა კულტურულ ჰეგემონიასაც ამ სივრცეზე, ამიტომ ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, როდესაც დისკუსიის საგნად ვაქცევთ იმას გაერთიანდეს თუ არა საქართველოს ევრაზიულ კავშირში. სხვა შორის გუშინ საქართველოს პრეზიდენტმა თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილმა მოხსნა ტაბუ ამ თემას და მე სრულიად ვეთანხმები ამას, რომ საკითხი, რომელიც დახურული იყო დისკუსიისათვის, კვლავ გაიხსნა ქართული ოცნების მცდელობით. მაგრამ რახანეს ასეა და ჩვენ ვერ აუკრძალავთ პოლიტიკურ ლიდერებს, რომ მათ თავიანთი დამოკიდებულებები გამოაქვეყნონ, გაამჟღავნონ და სადისკუსიოდ გამოიტანონ, ჩვენი ამოცანა ნაციონალური მოძრაობის პირადად ბევრი ჩემი მეგობრის იქნება ის, კარგად აუხსნათ საზოგადოებას თუ რას წარმოადგენს მოდერნიზებული საბჭოთა კავშირი, რა მოუტანა SNG-მ საქართველოს, სადაც 94 წელს გავწევრიანდით და რას მოუტანს რუსეთის ჰეგემონია ჩვენს ქვეყანაზე, თუ კი აი ამ ევრაზიულ კავშირის ნაწილი გავხდები. პრაქტიკულად ევრაზიულ კავშირთან დაახლოება ნიშნავს სამყაროს ბნელ ნაწილთან დაახლოებას. იმ ნაწილთან დაახლოებას, სადაც არ არსებობს ადამიანის უფლებები, სადაც არ არსებობს თანამედროვე სამყაროზე ასევე თანამედროვე ხედვა და სადაც ყველაფერს წყვეტს იარაღის ძალა, როგორც ეს რუსეთმა ძალიან კარგად დაუდასტურა მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანას და მათ რიცხვში საუბედუროდ არის საქართველოს, იმიტომ რომ 2008 წელს ჩვენ კარგად ნახეთ თუ როგორ კოშმარულ თავდასხმას ჰქონდა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობაზე ადგილი. რისი დაკითხვები? ხო. იტალიის საერთოდ ეს ცდილობა არ არის ახალი, რომ შეიქმნას საგამოძიებო კომისია და ცხადი არის, როდესაც ასეთი კომისია იქნება საქართველოს პარლამენტში, ამას აქვს სრულიად ცხადი პოლიტიკური მოტივი. თუ ვინმეს სურს კონკრეტული ადამიანების ბრალეულობა, აგერ ერთი წელი ჰქონდათ მათ იგივე ბაჩოხალაესთან დაკავშირებით, კიდე ძალიან ბევრ ადამიანთან დაკავშირებით, თუ არსებობდა რაიმე ბრალი, თუ არსებობდა კორუფციასთან დაკავშირებული დანაშაულები, გამოეძიებინა პროკურატურას და მთლიანად მათ ხელში არის როგორც პოლიციის საგამოძიებო სტრუქტურები, ასევე პროკურატურა, ასევე ნებისმიერ დონეზე მათ შეუძლიათ გამოძიება აწარმოონ. როდესაც პარლამენტში იწყება პედალირება მსგავსი თემების, ეს ნიშნავს იმას, რასაც სხვა ენით ამბობს მაგალითად ყობა დავითაშვილი, რომ უნდა აიკრძალოს რომელიღაც პარტიები და უნდა მოხდეს პოლიტიკური დევნა ადამიანების თავის პოლიტიკური მისწრაფებების გამო, რომ არ დაუშვათ მათი დანიშვნა თქვა სხვადასხვა თანამდებობებზე, სხვადასხვა პოზიციებზე და ამ შემდეგ. ყველაზე მთავარი, რაზეც მიანიშნებს ის, რომ აი ახლა გააქტიურდა ამ საგამოძიებო კომისიის შექმნის თემა პარლამენტში, ეს არის ის, რომ ქართული ოცნება კარგავს პოლიტიკურ პოზიციებს. მე აღარ მინდა ახლა გრძელი ჩამონათვალი იმისი, თუ რა იყო მათი დაპირებები, როგორც ეკონომიკის მიმართულებით, ისევე საქართველოს საგარეო პოლიტიკის მიმართულებით, როგორ საუბრობდნენ ისინი იმაზე, რომ უადვილესი არის რუსეთთან ურთიერთობების მოწესრიგება და აქ ხელისშემშლელი ფაქტორი არის მხოლოდ და მხოლოდ პრეზიდენტების რაღაც ცუდი ურთიერთობა ერთმანეთთან და ერთადერთ კოლიზიად ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობების სახავდნენ ამას.
ქართული საზოგადოება კარგად ხედავს, რომ არც ამ მიმართულებით, არც ეკონომიკის გაჯანსაღებით მიმართულებით, არც რაღაც კრედიტების გადახდის მიმართულებით, როგორც ისინი ამბობენ, არც მიმართულებით, რომ ბენზინის ფასი განახევდებოდა, რაკიღა ჩვენი ჯიბეებიდან ამოიღებდნენ თურმე ამ მოპარული ბენზინის ფასს, არაფერი ეს არ შესრულდა. ამ ფონზე, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელი არის, რომ მათ პასუხი გასცენ ამ მრჩევლებს საპრეზიდენტო არჩევნების წინ და ალბათ გადაწყვიტეს, რომ საუკეთესო თავდაცვა არის შეტევა და დაიწყეს პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ შეტევა. მაგრამ ამ გზას მე მგონია, რომ არ აქვს პერსპექტივა, იმიტომ რომ თუ ჩვენ მართლა გვსურს ევროპული საზოგადოება, ჩვენ მუქარის ენით და ციხის ენით კი არ უნდა ველაპარაკებოდეთ პოლიტიკურ ოპონენტებს, არამედ პოლიტიკური ოპონენტები უნდა ისხდნენ სხვადასხვა ტელეეთერებში, გამოდიოდნენ პრესის სხვადასხვა საშუალებების წინაშე და არწმუნებდნენ საზოგადოებას, რომ მათი პოლიტიკური პლატფორმა არის უფრო უმჯობესი. ხოლო ის, რასთანაც ახლა გვაქვს საქმე, არის მე ვფიქრობ ძალიან პრიმიტიული მცდელობა პოლიტიკური ანგარიშტორების. თვით ჩემთვის ისეთ ოდიოზურ პოლიტიკურ ფიგურაზე, როგორიც არის ნინო ბურჯანაძე, დაახლოებით წელიწადნახევრის წინ ერთ-ერთ აი ესეთ შეკრებაზე პირდაპირ თქვი, რომ რატომ არ იჭერთ მაშინ ასეთ შეკითხვა იყო ნინო ბურჯანაძეს, იმიტომ რომ პოლიტიკური ოპონენტები უნდა ისხდნენ არა ციხეში, არამედ მათ უნდა ქონდეთ ეთერები, ისინი გვაკრიტიკებდნენ და ხალხმა გადაწყვიტოს მე ვინ არის მართალი და ვინ არის მტყუარი. თუ ამ გზას აირჩევენ ახლა რომ რაღაც არ ვიცი ახლა ეს მათი გადასაწყვეტი არის, უბრალოდ მე ვერ ხედავ ამ გზის პერსპექტივას და არც რაიმე სახის სიკეთეს ჩვენი საზოგადოებისათვის. იტა ნაციონალური ამ საკითხთან დაკავშირებით ცალკე მსჯელობა არ ყოფილა. სავსებით შესაძლებელი არის, რომ ვთქვათ, იმისათვის, რომ ეს პროცესი მთლად არ გასცდეს ყველანაირი ცივილიზებულობის ფარგლებს, ჩვენი მხრიდან იყოს გადაწყვეტილება გარკვეული წევრის მივლინების ამ კომისიაში, თუმცა მე არ მაქვს ნამდვილად განცდა იმისი, რომ ამ კომისიას შეუძლია რაიმე პოზიტივი შესთავაზოს ჩვენ საზოგადოებას, ეს ნამდვილად ასე არ არის. არ მაქვს ასეთი ინფორმაცია, თუმცა ვისი მხრიდანაც არ უნდა იყოს ასეთი ინიციატივა წამოყენებული, მე მივესალმები, რომ საარჩევნო სიებზე იყოს მაქსიმალური კონტროლის შესაძლებლობა და ყველა პოლიტიკურ პარტიას ჰქონდეს იმისი შესაძლებლობა, რომ დააკვირდეს ამ სიებს, აღმოაჩინოს მათში თუ არსებობს გარკვეული უზუსტობები, არჩევნები ტარდება მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ გავიგოთ რა არის ჩვენი საზოგადოების დამოკიდებულება სხვადასხვა საკითხთა მიმართ და თუ ამ შემთხვევაში თუ ხალხს ექნა განცდა, რომ მათი ხმა გაყალბდა, ხო, რა თქმა უნდა, ეს სრულფასოვანი წარმომადგენლობა ვერ იქნება. ასევე მინდა სულ რამდენიმე სიტყვა თქვა პრეზიდენტობის კანდიდატ მარგოლაშვილზე. ჩვენ ეთყობა შეშინებულებმა იმით, რომ ყველაზე უფრო რადიკალურად განწყობილი ადამიანები ტოვებენ ქართული ოცნების რიგებს და გადადიან სხვა პარტიებში. აი ამით შეშინებულმა ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა, რომ რადიკალიზაცია მოახდინოს თავისი ორდინგის, თავისი გამონათქვამების და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული არის ბატონი მარგოლაშვილი. ის პირდაპირ აცხადებს, რომ 27 ოქტომბერს დასრულდება ეს კომუნიკაციები ნაციონალურ მოძრაობასთან, დასრულდება კოჰაბიტაცია. ახლა ამ ფონზე ზუსტად თქვენ შეკითხვას ისევ დაუბრუნდები, რაღაც საგამოძიებო კომისიების ჩამოყალიბების ცდელობა არის. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, არაფორმალური ჯგუფების ჩამოყალიბებაც იგეგმება ისეთი, როგორიც იყო 90-იან წლებში შეიარაღებული პარამილიტარული ფორმირებები იმისათვის, რომ რაღაც ზეწოლა მოახდინონ პროცესებზე. მე რა მინდა თქვა, რომ მარგოლაშვილმა უმჯობესია ილაპარაკოს იმაზე, რა გაკეთდა ხნის განმავლობაში და რის გაკეთებას აპირებს დღევანდელი მოქმედი სამთავრობო გუნდი. ის რომ პრეზიდენტის გზავნილი იყოს, რომ მას არ ექნება კომუნიკაცია და ურთიერთობა, თუნდაც დისკუსია არ ექნება განსხვავებულ პოლიტიკურ პარტიებთან, ეს არის გაუგონარი რამ, მე ვფიქრობ, საპრეზიდენტო კამპანიების ისტორიაში. როგორც წესი პრეზიდენტები ამბობენ, რომ მიუხედავად განსხვავებული აზრებისა, იქნებიან
უკლებლივ ყველა მოქალაქის პრეზიდენტი, მაგრამ ეს კაცი არის ისეთი კანდიდატი პრეზიდენტობის, რომელიც ამბობს, რომ მისი პრეზიდენტად გახდომის შემთხვევაში იქნება მხოლოდ საზოგადოების მხოლოდ ერთი ნაწილის პრეზიდენტი და მას ის არც დაიცავს სხვა ნაწილის უფლებებს და პირიქით შეეცდება, რომ ამ სხვადასხვა განსხვავებული მოსაზრებების ადამიანთა და პოლიტიკური ჯგუფების შორის საერთოდ არ არსებობდეს კომუნიკაცია. ეს არის ძალიან ძიმე პრობლემა მისთვის პირადადაც და მე ვფიქრობ მისი პოლიტიკური ძალისთვისაც და მთლიანად ჩვენი პოლიტიკური კლასისთვის, იმიტომ რომ საქართველოს 90-იან წლებში ერთხელ უკვე გამოიარა ასეთი უპასუხისმგებლო განცხადებების გამო და პოლიტიკური დისკურსის არარსებობის გამო შეიარაღებული დაპირისპირებები. როდესაც პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ისინი არ გამონახავენ ერთმანეთთან საერთო ენას, მაშინ საუბარს იწყებს სხვა რამ. ეს სხვა რამ არის იარაღი და მე ნამდვილად არ მინდა რომ აი ამ უპასუხისმგებლო განცხადებების გამო ჩვენ ქვეყანას გაუჩნდეს საფრთხე იმის, რაც ჩვენ უკვე გამოვიარეთ 90-იან წლებში. იცით, ჩვენ ვერ დავუშლით სხვა პოლიტიკურ ძალებს ან სხვა ადამიანებს, რომელთაც ჩვენს მიმართ არ აქვს კარგი დამოკიდებულება, რომ გამოხატონ თავიანთი აზრი. ეს არის დემოკრატიის მარილი და შეუძლებელია, რომ ახლა ვინმეს რაც არ უნდა ოდიოზურად მოგეჩვენოს ეს ადამიანი დაუშავოს ჩვენ თავისი აზრის გამოთქმა. აქ შემაშფოთებელი არის სხვა რამ, ქართული ოცნება ერთის მხრივ აცხადებს, რომ ის არ ებმება აი ამ დისკრედიტაციის კამპანიაში და ხელისშეშლის კამპანიაში ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ, მაგრამ ჩვენ კარგად ნახეთ 3 დღის წინ ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობის სამეგრელოს ორგანიზაციის ხელმძღვანელის ღამის შეხვედრა როგორია ბატონ მიქაიასთან და სრულიად ცხადი არის, რომ ეს ძალები კოორდინირებულად მოქმედებდნენ. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილი არის, მე ხო უშუალოდ ყველა შეხვედრას არ ვესწრები ბაქრაძის, მაგრამ რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, მინიმუმ 4 თუ 5 ფაქტი იყო ისეთი, როდესაც ცდილობა იყო ხელის შეშლის, მათ შორის ერთი ასეთი შემთხვევა იყო გუშინაც. ეს არაფრის მომენტანი ჩემი აზრით არ არის და ვფიქრობ, რომ ჩვენ ოპერატიულად ვაცნობებთ ხოლმე ყოველთვის ამ სპეციალურ კომისიას, რომელიც ასეთ ფაქტებს განიხილავს და ვფიქრობ, მათი რეაგირებაც იქნება ადეკვატური. მას შემდეგ, რაც შარშანდელ არჩევნებში ნაციონალური მოძრაობა დამარცხდა და ნაციონალურმა მოძრაობამ მშვიდობიანი გზით აღიარა დამარცხება და გადასცა ხელისუფლება პოსტსაბჭოთა სივრცეზე, ყველას მიერ ეს იყო შეფასებული როგორც ძალაუფლების მშვიდობიანად გადაცემის პირველი პრეცედენტი. და არ უნდა გავაკეთოთ ისე, რომ აი ეს წარმატება საქართველოში შეიძლება ჩვენთვის როგორც პოლიტიკური პარტიისათვის ეს იყო დიდი წარუმატებლობა და იმედგაცრუება, მაგრამ თავისთავად დემოკრატიის განვითარებისთვის ეს არის წარმატებული თარიღი 1 ოქტომბერი და ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ ისე, რომ აი ეს მიღწევები უკან დავწიოთ იმით, რომ რაღაც ვიღაცას ექნება რაღაც პრიმიტიული განცდა იმისი, რომ ნებისმიერი გზით უნდა მოიგოს არჩევნებში. არჩევნებს ვერ მოიგებს ვეღარასდროს საქართველოში ძალიან დიდი იმედი მაქვს. ვერც მუშტები, ვერც ვირების ქუჩაში ტარება და ვერც აი სხვა ამ ტიპის პერფორმანსები. არჩევნებს მოიგებს ის, რომ ჩვენ ვიყოთ გულახდილები და გულწრფელები იმ დაპირებების გამო ჩვენს ხალხთან, რომელიც გავეცით. თუ ხალხი გადაწყვეტს, რომ ქართულმა ოცნებამ შეასრულა ის დაპირებები და უფრო მეტიც გააკეთა, როგორც თვითონ ივანიშვილი ამბობს, რომ უფრო მეტი გააკეთა, ვიდრე პირდებოდა ხალხს, ალბათ მიიღებს ისეთ გადაწყვეტილებას, როგორცაც მიიღებს. თუ ჩათვლის, რომ ის არის მოტყუებული და ის არის შეურაცხყოფილი, მიიღებს ისეთ გადაწყვეტილებას, როგორ გადაწყვეტილებასაც იღებენ ასეთი ადამიანები და მხარს დაუჭერს სხვა პოლიტიკურ ძალას. ნებისმიერ შემთხვევაში აი დაპირისპირება, რაღაცა ქუჩის ექსცესები, ერთმანეთისთვის რაღაცა მუშტების ქნევა არ მგონია, რომ რაც სიკეთეს მოუტანს ამ ქვეყანას და არც ის მგონია, რომ პოლიტიკური კულტურის შემდგომი ზრდისათვის ეს არის სასარგებლო ქმედებები. თქვენ დიდი მადლობა, კარგად ჯანმრთელობით.